საქართველო კატართან მნიშვნელოვან ხელშეკრულებას გააფორმებს, რაც ქვეყნების შორის ეკონომიკურ ურთიერთობას კიდევ უფრო გააღრმავებს. დოჰა ყოველწლიურ ეკონომიკურ ფორუმს მასპინძლობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი სიტყვით გამოსვლას გეგმავს, მანამდე კი მაღალი დონის შეხვედრები ჰქონდა. Kidev ertkhel dadasturda rom geopolitikuri tsulebebis fonze sakartvelos mimart interesi gazdelia mat choris qatareli investorebis mkhridan Natia Songulashvilis reportaji Dohashi Qataris ekonomikuri forumi gaixsna Qataris emiris patronajita da Bloomberg-is organizebit gamartuli forumis gaxsnas sakartvelos premier ministri daestro monatsileebs sitqvit mimartes Bloomberg-is damfuznebelma da Qataris premierma khvalki panelur diskusiaze sitqvit Irakli Gharibashvili gamova Forum izleva unicalul შესაძლებლობას იმისთვის რომ წარმოჩინდეს ქვეყანა ის ეკონომიკური პოტენციალი რომელიც ამათოინ ქვეყანას და რეგიონს აქვს პრემიერი მონაწილეობას მიიღებს პანელურ დისკუსიაში სადაც ისაუბრებს ჩვენი ქვეყნის პოტენციალზე იმ შესაძლებლობებზე რომელსაც ჩვენი ქვეყანა ჩვენი რეგიონი სტავაზობს და ეს არის კარგი შესაძლებლობა იმისთვის რომ პარტნიორებთან ვისაუბროთ თუ როგორ უნდა დავაინტერესოს ისინი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალით Sitqvit gamosvlamde premier-ministri ormkhriv magali donis shekhvedrebs martavs. Irakli Gharibashvilma kveqneb shoris arsebuli tanamshromlobis dinamikaze Qataris emirtan isaubra. Gamoitkva mzadqopna ekonomikuri da savajro kavshirebis gasadzlierablat. Irakli Gharibashvilis ganzkhadebit sakartvelos mtavroba miesalmeba kveqanashi qatareli biznesmenebis mkhridan svadasva sferoshi investirebas. Qataris სახელმწიფოსთან ორმხრივი პარტნიორობის გაძლიერება უდიდესი მნიშვნელობის არის საქართველოსთვის ჩვენი ნაყოფიერი თანამშრომლობის ახალი სამიზნე ორიენტირების მიღწევის კონტექსტში. Irakli Gharibashvilma ეკონომიკურ და ვაჭრობის სფეროებში ურთიერთობის გაღრმავებაზე ისაუბრა კოლეგასთანაც. Qataris პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე ხაზი გაესვა ქვეყნებს შორის არსებული თანამშრომლობის დიდი პოტენციალის სრულად გამოყენების მნიშვნელობას. Დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად თავის ღირებულ და ხელშესახებ შედეგებს მოიტანს აღნიშნული შეხვედრები. Ერთი მხრივ დაახლოვდება ორ ქვეყანას შორის კიდევ უფრო გაძლიერდება ორ ქვეყანას შორის არსებული პოლიტიკური ურთიერთობები, ხოლო მეორე მხრივ ჩვენი ქვეყანა შესაძლებელია, რომ კიდევ უფრო საინტერესო გახდეს Qataris სახელმწიფოსთვის. Premier-ministri შეხვდა Bloomberg Media-ის აღმასრულებელ დირექტორს, განიხილეს ერთობლივად განხორციელებული პროექტები, დასახეს სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები. Სამთავრობო დელეგაციის წევრების განცხადებით გამართული შეხვედრები იმის წინაპირობაა, რომ საქართველო კატარიდან პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვა შეძლებს. Უახლოეს მომავალში კი გაფორმდება ხელშეკრულება, რომელიც ტექნოლოგიებისა და ინოვაციების კუთხით თანამშრომლობას მოიცავს. Შეხვედრები შედგა რამდენიმე დარგობრივ სამინისტროსთან, სადაც გამოიკვეთა Qataris სახელმწიფოსა და საქართველოს შორის ეკონომიკური თანამშრომლობის მიმართულებები. Კერძოდ, ჩვენ გვექნება ალბათ მნიშვნელოვანი ხელშეკრულება, რომელიც ხელშეუწყობს ინოვაციების და ტექნოლოგიების კუთხით თანამშრომლობას Qataris სახელმწიფოსთან. Ასევე, ჩვენ შევეხეთ ტრანსპორტის და ლოგისტიკის სფეროს და საქართველოს მნიშვნელობას შუა დერეფანში, განსაკუთრებით გეოპოლიტიკური ცვლილებების ფონზე საქართველოს მიმართ ინტერესი გაზრდილია მსოფლიოს ბევრი ქვეყნის მხრიდან და მათ შორის ყატარელი ინვესტორების მხრიდან. Irakli Gharibashvili Qataris ეკონომიკურ ფორუმს მეორედ ესწრება. Პრემიერ-მინისტრი დოჰაში ვიზიტს ხვალ დაასრულებს.